ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ბოლო მონაცემებით, რომლის მიხედვითაც მიმდინარე წლის იანვარ-მარტში საქართველოში 1,204,460 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. სხვადასხვა ვიზიტებში 142,783 ვიზიტია დაფიქსირებული, ხოლო საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტები იყო 1,065,659. პირველ კვარტალში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 19.6% არის გაზრდილი. პანდემიამდელ 2019 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით კი ჩამორჩენა 25.3%. მოლოდინი წელს ტურისტების და შემოსავლების მხრივ საკმაოდ დადებითი არის. გასული კვირის ბოლოს განახლებული მაჩვენებლები Galt Taggart-მა გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 2019 წელთან შედარებით 2022 წლის ბოლოს 167%-ით გაიზარდა და ტურისტული ვიზიტების ზრდა 98% იყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტურიზმი თითქმის სულად არის აღდგენილი. მოლოდინს რაც შეეხება მიმდინარე სეზონზე ტურისტული ვიზიტების 100%-ით აღდგენას ვარაუდობენ და 2019 წელთან შედარებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები კიდევ 15%-იან წლიურ ზრდას აჩვენებს, დაახლოებით თანხა 4 მილიარდ დოლარამდეა დასახელებული. მოლოდინს შესაბამის რიცხვებს და შემოსავლებს მიგრანტების წვლილიც განაპირობებს. საინვესტიციო ბანკების პროგნოზში მოქმედ ფაქტორებში ცხადია მიგრანტების შემოსვლის დინამიკა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. მეტი ტურისტის მოსაზიდად კი მთავრობამ სახელმწიფო პროგრამა დაანონსა და აქ მიგრანტების შემოდინებების გადაზღვაც მნიშვნელოვანი უნდა იყოს. 1 მილიარდიანი პროგრამა 5 წელში უნდა განხორციელდეს, თანხა და დრო, როცა პროექტები უნდა განხორციელდეს, გუშინ გავიგეთ, თუმცა კონკრეტული ხედვა ჯერ არ ვიცით. რა და როგორ უნდა გაკეთდეს ტურისტული ქალაქების სტუმრებისთვის, უფრო მიმზიდველი რომ გახდეს ის სტუმრებისთვის, ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილ ხელმძღვანელთან ერთად ვისაუბრებ. მაია სიდამონიძე გვერდება საქმიან დილას პირდაპირ ეთერში. მაია, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. აქამდე ვიცოდით, რომ ტურიზმთან დაკავშირებით მზადდებოდა ხედვა, თუმცა გუშინ უფრო ქალაქებზე იყო აქცენტი და შესაძლოა ამ პროგრამამ რაღაცნაირად ფორმა იცვალა. თუმცა ბევრი დეტალი ჯერ არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რომ ტურისტებისთვის იქნება მოწყობილი ისტორიული ძეგლები, შენობები და ასე შემდეგ. თქვენ რა გაიგეთ ამ ანონსიდან პირველ რიგში, ვიდრე გადავალთ პრინციპში წინასწარ შეფასებაზე, რა არის გასაკეთებელი და საჭირო, იმიტომ რომ ბევრი არც არაფერი ვიცით. მოგესალმებით, პირველ რიგში მიხარია ყოველთვის ეთერში ყოფნან. ჩვენი აზრით მე გუშინაც უყურე პრინციპზე რა ინფორმაციაც მივიღე და არ არის სრული და იმედია რომ ძალიან მალე ამის დეტალურ პრეზენტაციას გააკეთებ. უფრო მეტი ასე ვთქვათ ინფორმაცია გვექნება რომ კომენტარი გავაკეთებ, თუმცა პირველი შეხედვით რაც ნახა ვერ ხედავ აქ რაღაც კონკრეტული ფოკუსი იყოს მაგალითად ისეთი ტიპის სარეაბილიტაციო სამუშაოები იყო ჩამოთმაკეთა თეატრების აღდგენა და ასე შემდეგ, რომ არ ვიცი ვერ ვაკავშირებ. მაგრამ ყველაზე ძალიან რაც გამიკვირდა, რაოდენობით რაღაც ახალ მიმართულებებს, ახალ კურორტებს, ახალ ქალაქებს. ის რაც ჩამოთვლილია ქუთაისი თელავი და ასე შემდეგ, და მე მახსოვრება არ მატყუებს, რამდენიმე წლის წინ საკმაოდ მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა ქალაქებსა და კურორტებზე და შეიძლებოდა უკვე თუ მაინც რაღაც აქცენტი არის ტურიზმის განვითარებაზე, აერჩიათ ნაკლებად განვითარებული და ბევრად უფრო ცუდი ინფრასტრუქტურის მქონე კურორტები, რომლებსაც აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი მომავლისთვის. ხო, სწორად აღშე, მათ შორის არის ბათუმი, ბორჯომი და ასე შემდეგ, ანუ ქალაქები, რომლებიც ტურისტულ ცენტრებს წარმოადგენენ პრინციპში საქართველოში, მაგრამ საკურორტო ზონები ნაკლებად არის, იგივე თუ ავიღებთ თელავს, ქუთაისს და ასე შემდეგ, ანუ კურორტის გაგება ცოტა სხვანაირი არის ხოლმე. აი, სახელმწიფოს სხვა და სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები ამ ქალაქებში გაწეული და ვფიქრობ, რომ არ გეკნებოდა ამ ფინანსური რესურსის რაღაცა ახალ კურორტებზე. კი ბატონო, აი ამ ჯერ ამ ნაწილზე მინდა რომ ვისაუბროთ, ამ ჩამოთვლილი ქალაქებიდან სახელმწიფოს თქვათ ჩართულობა რაში შეიძლება იყოს ტურიზმის გადმოსახედთან გასაგებია, რომ იგივე თქვათ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ქუჩები იქნება თუ ასე შემდეგ, ადგილობრივი მთავრობის ფუნქცია მომავლობაში შედის და ცენტრალური მთავრობის მხრიდანაც ხდება ხოლმე ამ საკითხებზე აქცენტირება, მაგრამ აი ტურისტულ ნაწილში მთავრობის თქვათ დახმარება ისედაც ტურისტულად დატვირთული ქალაქებს ისეთვის რა შეიძლება იყოს პოტენციურად. ზუსტად აი აქ ისევ და ისევ პრობლემას ვაწყდებით, რომ არ ჩანს თიანი ხედვა ტურიზმის განვითარების და არც ის სტრატეგია, რომელიც ალბათ თაროზე შემოდებული, იმიტომ რომ
რაღაც ისე ამოწყვეტილი არის კონტექსტი გახში შემთხვევაში მათი ესეთი აქტივობები, რომელსაც მე ტურიზმს უკავშირებენ, ანუ რომ რაღაცა ბენეფიტის განვითარების. ჩვენ უნდა ვიცოდეთ დღეს რა სეგმენტზე გვინდა მუშაობა, რა ტურისტული პროდუქტების განვითარება გვინდა და შესაბამისად მე უნდა იყოს იდენტიფიცირებული ის ლოკაციები, სადაც ეს პროდუქტები უნდა განვითარდეს, ან სადაც ინფრასტრუქტურა გასავითარებელი. ამიტომ ისევ და ისევ იქვები, რა თქმა უნდა, ამ თემის გაშვება არის, რატომ ეს ქალაქები, რატომ კონკრეტული ლოკაციები და არა სხვა მაგალითად. ხო, აი რა შეიძლებოდა ყოფილიყო თუნდაც ჩამონათვალის დონეზე, რაც ჯერ ვიცით, იმედია რომ სტრატეგიასთან დაკავშირებით ან კონკრეტულ გეგმასთან დაკავშირებით უფრო მეტი გვეცოდინება, მაგრამ აი რას ისურვებდით, რომ მათ შორის გუშინ ინფორმატში და ინფორმით რა დოზითაც მათ შორის ინფორმაცია იყო მოწოდებული, გაგვეგო რომ ამ და ამ მიმართულებაზე შეიძლება სახელმწიფომ მილიარდი ლარი დახარჯოს 200 მილიონია წელს გეგმაში და სავლოთ ხუთ წელზე. ძალიან ბევრი არის იგივე დასავლეთ საქართველოს საერთაშორისო და რა ჭარბი ყველაზე რაღაცა მომავალი ვარსკვლავი არა ტურიზმის სფეროში, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ტურიზმი. არ რისკი ამ მომავალი ვარსკვლავი თუ უფრო დამოკიდებულია იმაზე, რამდენად იციან ადამიანები. დამოკიდებულია ინფრასტრუქტურას, ზუსტად ხელი უნდა შეუწყონ და ამიტომ გამიკვირდა ეს ჩამონათვალი, იმიტომ რომ უფრო როდებოდი რომ ზუსტად რაღაცა რაჭა იქნებოდა თუნდაც ეპიცენტრი, რომელიმე სხვა მიმართულებები იქნებოდა დასავლეთში, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო ადგილებია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ იქ რაღაცა კონკრეტული ინფრასტრუქტურული პრობლემები არის, ან რაღაც ტურისტული პროდუქტები არ არის საკმაოდ განვითარებული, ამაზე იქნებოდა აქცენტი, მაგრამ ალბათ სავარაუდოდ ისევ და ისევ წინა საარჩევნო კამპანიასთან გვაქვს საქმე და ამიტომ აი რა შეიძლება იყოს პროგრამაში სახელმწიფოს მხრიდან, თქვა სასტუმროების მოწყობა თუ სხვა სივრცეების, რომელიც ტურისტებისთვის მონახულებადი არის ხოლმე ერთია, მაგრამ მეორე არის სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს, რომ ტურიზმის განვითარება მოხდეს, წყალი, გაზი, გზები, ასეთი სხვა, რომ ქალაქს რა პრობლემა, პირველში ეს პრობლემატიკაც უნდა შეტყვილი იყოს, მაგრამ იქ სადაც ელემენტალურად ო საკომუნიკაციო პრობლემები არის და გაზი და წყალი არის, რა თქმა უნდა, უნდა გავიზღოთ გაზი და წყალი, იქ სადაც რაღაც საგზაო ინფრასტრუქტურა და სატრანსპორტო ქსელია და მოსაწყობი, იქ ამ მიმართულებით უნდა კეთდებოდეს, სადაც არის მაგალითად სასტუმროების ნაკლებობა, იქ უნდა ხდებოდეს ინვესტიციების წახალისება და სადაც კონკრეტული რაღაცა ტურისტული მაგალითად პროდუქტის განვითარება გვინდა, მაგალითად ავიღოთ ეკოტურიზმი, ამ შემთხვევაში უნდა ეკარდებოდეს შესაბამისი, ასე ვთქვათ, სამუშაოები, კონკრეტული რაღაცა გზამკვლევების შემუშავება, კონკრეტული ბილიკების მოწყობა, ლოკაციების არჩევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ისევ და ისევ მიზანი უნდა იყოს ძალიან ნათელი, რომ მიხვდეთ შემდგომში რა რატო კეთდება. კი ბატონო, იმედია რომ პროგრამა წამოგვეწევა, ალბათ რაღაცა კითხვებზე პასუხები იქნება, ან შესაძლოა უფრო მეტი კითხვა გაჩნდეს ამ მიმართულებით, თუმცა ფაქტი არის რომ ტურისტულ, ვთქვათ, მიმართულებებთან ერთად უფრო ქალაქების მისამართით მივიღეთ მთავრობის მხრიდან შეთავაზება განახლებებთან დაკავშირებით. მადლობა, მაია, დიდი სიამოვნებით გელოდებით სტუდიაში უახლოეს მომავალში. მაია სიდამოინძე, ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანდილას პირდაპირ ეთერში.